Mogi să vorbim, pe orice de moment se pogilot sot. Tam dugari, șoba halicelli, kisulot, pirul, șiatkovla, džamtuluba, tam raval cuit armatebebi, irat soroba, zidrat conda, ozdit armateba, ozdit boldin, albat izai sot, ce ricoh anaipos armatebul. Izrat soretas, tutmet celsta, imperiul, ce ricoh anaipos armatebul, ramudinime, am scris proiectul în Abdul Sarmatebuli, Aris, a fost un proiect pe Twitter, un Mokalakeze, a fost un proiect pe Ramon Dimitria, a Amuk Meda, ca un proiect pe Ramon Region, a fost un Sahel, a fost un Ramon Dimitria, activ pe Vigaboro, a fost un Smartul Tisro, a fost un Chandat Suarez Helmisa Tomi, a fost un Adamian Kucha și Ahari Porba, a fost un Mișolovania, a fost un demografic politic, am iar acel danit sa deberam ce are cu canal gaz demografic problemis. Ținașe, da, e sa rezi numer, irvali, problema, teritoriul nu trebuie numit problematica asta nerta, da, am putut sa giroara ce e bas rapi, efecturi, da, tam de lumina bije biscada dva, ulice le comite de tam și sa trebuie și ud gaz demografic politica asta, ca vom ți arma de bucă sa hezia, ca ar fi regulamentul organizația. Am iarăși ce ne cunoaște, am avut certe tipul la zima, am avut o discuție în Europa și este stat cum da, are scot, da, să-ți scrisi, are să acum are să-i magrab, da, de biti dinamica, o cui are să mai niște pe limisar, ce înșe leba, am după mare obidan, race leba, drăulat, gamovite. Ta se vrea nișul la niat, arma pe voli, narcopolitica, e ci țara se tore pe rol, vreți comitetul smier, gan horțil, da, ta uidan gargul, leba, o plebă, gamovite, s-a zugat de obași, magrab, bolu s-a zugat de obași, da. Rom esico ori mișulovani pirobit gam pirobebuli, rom ceasca ca naș activat potipurul oba dam cu drebuli, da me ore pola de sapti șem soli de sași și esico sapti e pol narcomania, romelic pita pe pol de ceasca ca naș, da absarat se tore pe rom, opța șed de ghis rom, sapti e pol narcomania, ceasca ca naș, od fozat scramati procentare, șem si rebuli, pactirat, da marcebuli, atunci acum mi da abriștorom, Saptia cu Excel și Jerkide, Aris, Saptia cu obiecte, în momentul în care vor cile Biancanos, Adgilia cu Samartal, dar vor fi Pactebs, Adgilia cu Sresele, dacă nu vor fi preparate, biscații mă sunt receptă, dar mi-am dat mult odro, dar e vor cile Canos, am tăiat niște lovania, dar și el vom hot gauzumot, finanțuri, sargevli, dar hot business-is cu tritul, am tema, soța ispit, dar pe gadis, ce unii corele se rămân, nu s-a putut vorba. Asta e niște lovania, arată cum am dat. Baltia regiune biscam terapie sa hai canoni, rametul, ciun cu anașiții, tot cu zatianic, trebuie șem de zlaulia și da migrația, am musaflu bizdii din acele tiani regiune, vidia sa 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 zbrozoli, da, gadmo mi sa marta, te da calaxi, da daicala, ismișelovani regiune bi, da me fi treba cu da da sapte, demografiul anexii sa, anu martiva, tu au sapte biciun, sa sapte biciun, Bolo oreta zorit celis shemdeg, as samotsi sopeli praktikula da agar arsebobs kveqanashi, da 58 sopelchi aris maksimum 8-10 mosakhle. Amdo mishelovani iqo am kanonis shemoqveba, ak aris mishelovani sotsialuri paketebi chadebuli kanon proyektshi, romelis amokmeda uke sul ramodenime dghia, meulis opirivals rom akande arsebobda qoveli mesame da shemdgomi bavshis da finansebis Amahalisebeli, șobadobis, amahalisebeli, proiecti, roca, vesam, da, șem, da, bar, și asom, da, tilar, și odinog, tezele, da, da, mareba, sanam, oric, sarga, te vodă, și odinog, da, taji, urasilar, și odinog, da, suram, odinog, da, amokve, da, canul, da, scurli, scops, firul, da, meore, baușit, baușteț, aset, tipis, da, mareba. Asem, nișolovania, med personalizatui, stanamate, helpase, bisa, echime, bisa, tu, ormagi, sahem, tu, pensii, odinog, da, namate, da, echime, bisa, tu, Efmagi, Sahalzio, pensii, sobdenoba. Mișelovania, tisac, amulobisatuist, amahalisebeli, regulație, birom, konebisat, amogebisgada, sahalisagan, taustobia, rametu, bosakulobisatuize, damagrebisatuist, arajuskol, socialuri, programe, bisakamani, sahalisatuire, ifrugaste, samușauat, gilebi, tam, kutrit, ce gamovacot, smitumete, sahalisrozoli, romulsat, odazem metat, vidre, besazulebi, icauen, strădățul, adgilobrivi, bosakuleba. Mișnolovani țarmateba, sacareu politic, istoza za resetit, viza liberalizației, procesis, gaactivre, bădăm, realubași, moslom, mișnolovani politicul, zona 6 din Nakpehanas.
მე მგონი ყველა ადვილად თვალყურს რომ განსაკუთრებით მე მიდავნიშნო წარმატებული საგარეო პოლიტიკა. Მე ფიქრობ ის აქამდე რაც ხორციელდებოდა ხისტის სწორხაზოვანი და რაღაც პოპულიზმზე დაფუძნებული პოლიტიკა, ეს არ იყო მომგებიანი ქვეყნისათვის და მნიშვნელოვანია რომ დღეს ყველა პოლუსისათვის გახდა საყურადღებოდ ანგარიშ გასაწევი ჩვენი ქვეყანა და პრაქტიკულად ჩვენი ქვეყანა იძენს უკვე პოლიტიკური გზაჯვარედინის სტატუს და ხედავთ ჩვენ დაინტერესებას ჩინეთის, ირანისა და საქართველოს ასე ვთქვათ მომავალი პერსპექტივების რეალობაში მოყვანას, ასევე თურქეთის, ასევე მინდა აღვნიშნო რუსეთის შემოთავაზება ვიზების მოხსნასთან დაკავშირებით, მაგრამ მე აქ მინდა აღვნიშნო ეს საკითხი განიხილა მას შემდეგ, რაც მოგვარდება ტერიტორიული მთლიანობის საკითხები, ისე რომ მე ფიქრობ ეს პოლიტიკური წონა იქნება მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო ჩვენი ქვეყნისათვის, მაგრამ რა თქმა უნდა რეგიონში მიმდინარე მოვლენება, გარკვეული პრობლემები, ფინანსური და ეკონომიკური პრობლემების შექმნა, რატომაც ჩვენი ოპონენტები არასოდეს არ აღნიშნავენ იმას, რომ თუნდაც ადგილობრივი ვალუტის დევალვაციის რეალური მიზეზები არ არის მხოლოდ ქვეყნის შიგნით, იმიტომ რეგიონში და არა მხოლოდ რეგიონში მოხდა ეკონომიკური და ფინანსური ქარტეხილები, ძვრები და მე ვფიქრობ ამ ფონზე ჩვენი ქვეყნა ნაკლები, ასე ვთქვათ, ზარალით გამოვიდა ამ სიტუაციით და მე გულისხმობ იმას, რომ გარკვეულწილად ესეთი რეანიმაციული და განსაკუთრებული ჩარევების გარეშე მოხდა ადგილობრივი ვალუტის კურსის გამყარება და შენარჩუნება იმ დონეზე, რაც დღეს არის დაფიქსირებული. რა თქმა უნდა, ძნელი იყო იმ პრობლემის გაკეთება, რომ თქვა რუსეთ-თურქეთის კონფლიქტი განვითარდებოდა, ძნელი იყო იმის პროგნოზირება, რომ უკრაინა-რუსეთის ომი, ასე ვთქვათ, ამ ფაზაში შევიდოდა, ძნელი იყო იმის წინასწარ პროგნოზირება, რომ ნავთობის ფასები ასეთი რყევადი იქნებოდა, რომ დოლარის კურსი მსოფლიო ბაზარზე გამყარდებოდა, ამიტომ მე ფიქრობ ის პრობლემები, რაც დღეს რეალურად არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება ალბათ უფრო მეტად მზად უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამის ეს პრობლემა არ წარმოშობილა ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ ამ მდგელვარებაში, ვიჯექი პატარა გემში და მე ფიქრობ მცირედი დაზიანებებით, მაგრამ მნიშვნელოვანი უარყოფითი გავლენით აისახა ეს ფაქტორი ჩვენს ქვეყანაში. რამ თუ ქვეყანაში არის 12% სოციალ დაუცველი უმუშევრობა, ჯერ ისევ სახეზეა, მიუხედავად იმისა რომ უკანასკნელ პერიოდში 2.5% დაახლოებით ამ პროცენტით შემცირდა უმუშევრობა, მაგრამ ეს პრობლემა კიდევ მოუგვარებელია. ისე რომ ქვეყანა, ასე ვთქვათ, საფუძველი არსებობს, რეალური საფუძვლები იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ვთქვათ შემდეგ წლებში უფრო მეტ წარმატებას აღწევდეს, მაგრამ ამას შეიძლება მოთმინება, ამას შეიძლება პოლიტიკური სტაბილურობა, ამას შეიძლება რეალური შეფასება და არა მხოლოდ მიზანის, რომ ვთქვათ, რომელიმე გუნდმა ეს იქნება მმართველი, გუნდთვის იქნება ოპოზიციური ფრთის წარმომადგენლები, რომ პოლიტიკური სარგებელი ნახოს, მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების ნეგატიურ, ვთქვათ, ინფორმაციით კვებაში და ამ, ასე ვთქვათ, ღრიე წყალში დაიჭიროს თევზი, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ რეალობასთან ახლოს. მე მინდა აღვნიშნო ახალი, ასე ვთქვათ, პრემიერის სწორედ ის პოლიტიკური ხელწერა, რაც მან პირველივე გამოსვლაში, პირველივე დღეს შეძლო, რომ თავისი, ასე ვთქვათ, სიახლე შეეტანა ქართულ პოლიტიკაში, რომ ჩვენ უნდა მოусმინოთ პოზიციას, მოусმინოთ ოპოზიციას, რეალურად შევაფასოთ სიტუაციები და გადაწყვეტილება და ყოლაცულება იყოს ორიენტირებული მხოლოდ ქვეყნის წინსვლაზე და არა რომელიმე, ვთქვათ, პოლიტიკური გუნდის თუ რომელიმე პოლიტიკური ფიგურის ამ პიროვნების პირად წარმატებებსა და პერსპექტივებზე. და რაც შეეხება 2016 წლის მთავარ გამოწვევებს, დაგეხმათ რა იქნება და ასევე ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც 2015 წლის მიწურულს წარმოიშვა, საყოველთაო დაზღვევასთან დაკავშირებით, ანხების, თქვათ, ამოწურვასთან დაკავშირებით. აი, მიმართულებით 2016 წელს რა იქნება მთავარ გამოწვევა. მე არ ახერხებ გამიცხადებია, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ეს არის, არ არის საპიარო პროგრამა, ეს არის პროგრამა, რომელიც ემსახურება თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობის დაცვას სახელმწიფოს მხრიდან. მე აქ მინდა ავლიშნო, რომ ჯანდაცვაზე იხარჯება მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 2.1% და ამის შემდეგ გათვლილია, რომ აიცი გარკვეული ფინანსური დანამატები ბიუჯეტში არის სამკუთხედი და იქნება 2.6% მთლიანი შიდა პროდუქტისა. ეს არის ძალიან მინიმალური დანახარჯები იმისა, რაც ვთქვათ, რის ხარჯზეც ქვეყანა მიაღწია წარმატებას. რამე თუ შეგახსენებ, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, ასეთი პროგრამით სარგებლობს ქვეყანაში 32, მსოფლიოში 32 ქვეყანა, ჩვენ ვართ 33,
და საშუალოდ თანახარჯები 100 პროგრამების არის, ფილიალში და პროდუქტის დაახლოებით 6-7% და ზოგჯერ აღწევს 10-15%-საც. გუში მაგ უსმენდი ერთ-ერთ ექსპერტს, ჩემთვის არისო ცნობადი სახე, ვერ გეტყვით სახელსა და გვარს, იცით ახლა ძალიან ბევრი ექსპერტია და ის მან დაარქვა საკუთარ ჯანდაცვას პოპულისტური პროგრამა და მე ვფიქრობ ეს არის აბსოლუტურად არასერიოზული და ცილდება ყველანაირ არა თუ ექსპერტულ შეფასებას, არამედ მორალსა და ზნეობასაც, იმიტომ რომ აი ამ თითქოს და პოპულისტურმა პროგრამამ გადაარჩინა ძალიან ბევრი სიცოცხლე, იცით სიცოცხლის განზრახვა ქვეყანაში გაიზარდა 9 წლით. Ბოლო 8 წლის განმავლობაში მუდმივ მზარდი იყო სიკვდილობის მაჩვენებელი და შემცირდა სიკვდილობა და ასევე აბორტების რიცხვი მნიშვნელოვნად არის შემცირებული და 2012-დან 2014 წლამდე თითქმის 10000-ზე მეტით არის შემცირებული აბორტების რიცხვი, როცა ყოველ თვე, ყოველ ასე ვთქვათ, წელს იყო 2-3000-ით და შეგახსენებთ 2011-დან 12 წლამდე 6000-ზე მეტით გაიზარდა ქვეყანაში აბორტების რიცხვი, ისე რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. თქვენ კითხეთ გამოწვევები რა არის. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ის არის, რომ ქვეყანაში წაღანაც ვახსენე არის სოციალურად დაუცველთა ძალიან დიდი ჯგუფი, ეს არის დაახლოებით 10-12%. უმუშევრობა სახეზია, ისე რომ ჩვენ დიდ წარმატებებს რა თქმა უნდა ვერ ვისაუბროთ, მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ ეს პრობლემები დავძლიოთ, აქ მხოლოდ ხელისუფლების, რა თქმა უნდა, ძირითადი პასუხისგებელი არის ხელისუფლება, მაგრამ საზოგადოების ჩართულობაც მნიშვნელოვანია. მე მინდა გავიხსენო, ასე ვთქვათ, ყველაზე 2015 წლის ყველაზე ტრაგიკული დღე, როცა თბილისში მოხდა ტრაგედია, მაგრამ ამ ტრაგედიასთან ერთობა ერთსულოვნება და საზოგადოების მობილიზება. მე სიამაყით ვიყავი ახსავსე, თუმცა რა თქმა უნდა, ეს სიამაყე იყო ტრაგედიასთან თანხოდაში, როგორ იყო ხალხი მობილიზებული და მე სწორედ წარმოვიდგა თუ როგორ უნდა იყოს ხალხი მობილიზებული, არამხოლოდ ასე ტრაგიკული შემთხვევისთვის, არამედ ქვეყნის შენებაშიც. მე ის პრინციპი, რომ მუდმივად ვიყავთ ლიდერების ძიებაში და მუდმივად ჩვენი პასუხისმგებლობა დამთავრდეს, თუნდაც არჩევნების დღეს, რომ მე მივიღე ცი ვიღაცას ხმა და მე იმ ვიღაცამეს უნდა გააკეთოს ყველაფერი, ეს აბსოლუტურად არასწორია. საზოგადოების ჩართულობა უნდა იყოს ყოველდღიური და პასუხისმგებლობა უნდა გაითავისოს თითოეულმა მათგან. კი ბატონო. ცენტრთან დაკავშირებით, ანუ ბოლო პერიოდის განმავლობაში და ასევე გუშინ შეხვედრაზე იყო საუბარი იმაზე, რომ კომისიის კანდიდატურა და მისი არჩევა არისო სწორი. ზოგადად რამდენად თქმის პრობლემას თქვენი აზრით მოსდის და კომისიის კანდიდატების უბედურ დანიშვნა? ჩემი პოლიტიკური გუნდის წევრებს არაერთხელ განუცხადებიათ, რომ ამ გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, არათუ მოხარული, არამედ ჩემ პირად პასუხისმგებლობას აძლევ, რადგან თუ იმ მოსამართლეებს, რომელთაც ხმა მიცეს მოლოსიძეს, ასე ვთქვათ, პარლამენტში ჩემი ხმაც მათ ეკუთვნოდა. მე შორს ვარ იმ აზრისაგან და განკუთვნილად ვეთანხმები, რომ შეიძლება სისტემის მსხვერპლი იყო ძალიან, ანუ მე გულისხმობ, ნაციონალური მოძრაობის სისტემის მსხვერპლი იყო ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ არ გამორიცხავ, რომ ყოფილიყო მოლოსიძეს ამ სისტემის მსხვერპლი, მაგრამ მე ვფიქრობ, სწორედაც რომ მოსამართლეებს არ აქვთ უფლება იყვნენ მსხვერპლი რომელიმე სისტემის ან რომელიმე ქმედების, რამეთ ამ შემთხვევაში ეს არის სწორედ უსამართლობა და მოსამართლეს არ აქვს იყოს მსხვერპლი უსამართლობის, უფლება არ აქვს იყოს უსამართლობის მსხვერპლი. რამდენად უნდა მოხდეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ფორმირება, იმიტომ რომ ამ თემაზე უკვე ოპოზიციის წევრები საუბრობენ, უნდა მოხდეს დაშლა და თავიდან არჩევა, რამდენად შეიძლება დადგეს ქრისტესში? აქვე მინდა აღნიშნო ერთი რამ. ვფიქრობ, რომ ჩვენ გარკვეულწილად იმ სტანდარტს შევეგუეთ, როდესაც ხელისუფლება ერეოდა ყველგან და ყველგან დირიჟორი იყო ხელისუფალი და მიზნებასრულზე იყო, ეს იქნებოდა ვთქვათ ძალოვანი სტრუქტურები, ეს იქნებოდა სასამართლო თუ სხვა უწყება. აი გარკვეულწილად ის, რომ ასე ვთქვათ, იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილება, რომ მან ანგარიში გაუწია მოსამართლეთა კორპუსს და არ გაითვალისწინა პოლიტიკური გუნდის, მართველი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გუნდის განწყობა მურუსთან დაკავშირებით, ესაც გარკვეულწილად არის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი მშენებლობის კუთხით გარკვეული წინსადგმელი ნაბიჯი, თუმცა მე აქვე ისევ მინდა დავაფიქსირო, რომ მურუსიძის, ასე ვთქვათ, დანიშნა არც ერთ, ვთქვათ, სტანდარტში, მორალურ ზნეობრივში არ ჯდება და მე მინდა გირგიანების ოჯახს ბოდიში მოუხადო, რამე თუ გარკვეულწილად ბევრს ბრძნობ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ჩემი ხმა
ეკუთვნოდა მოსამართლეს, რომელსაც მოროსძის არჩევას დაუჭერეს მხარი. ან ფორმირების საკითხის დაყენება, არ ხელისუფლების ხელს რამდენად შეიძლება, რომ ეს დღეს წესი მიშ. ანუ აქციებს იწყებენ ისინი. მოთხოვნით, თუ დადგება ეს. რა თქმა უნდა, ეს ხო, პოლიტიკური პოლიტიკი არა, ეს თქვა მოსამართლეთა კორპუსის გარკვეულ ნაწილს და ხედავ რომ არც თუ ისე მცირე ნაწილს აქვს ასეთი განწყობა, ეს არის მათი უფლება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე უნდა მოახერხოს რომ გარკვეული შიდა ასე ვთქვათ ცდომილებები, ვთქვათ აზრობრივი, რომელიც არ შეიძლება რაღაც პოლიტიკური ელფერი დაიდოს, უნდა მოახერხოს რომ დაარეგულიროს ეს სიტუაცია და მოსამართლეთა კორპუსი და ზოგადად სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ იყოს სტაბილური. მე ვფიქრობ, რომ ყველა მოლაპარაკება ეს იქნება გაზპრომთან დაკავშირებით სხვა პროექტებთან თუ ვთქვათ რამე პოლიტიკურ მიმდინარეობთან დაკავშირებით უნდა იყოს ამოსავალი წერტილი ერთი, ეს უნდა იყოს ქვეყნის ინტერესებთან თანხმობაში. მე მახსოვს, რომ აჟიოტაჟი ავტეხეთ რაღაც რუსეთთან გაზის რაღაც მოლაპარაკებებთან დაკავშირებით გაზპრომთან, ასევე მე ვფიქრობ ნადრევი რაღაც აჟიოტაჟის ავტეხვა, თვითონ ფასის დადება, უკვე მე ვფიქრობ აქ უნდა იყოს გარკვეულწილად გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, ქვეყნის სასარგებლოდ, როგორც თვითონ გაზის ფასის ღირებულება, ასევე პოლიტიკური ღირებულებაც, ისე რომ ყველა მხრივ უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ინტერესები გათვალისწინებული და გადაწყვეტილება მხოლოდ ამ გადასახედიდან მიღებული. და კიდევ ერთ კითხავს გაგისვამთ ამ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით. უმრავლესობის წევრებიც ხშირად აღნიშნავენ, რომ გულს სჭირდება განახლება, მეტი ენერგია, მეტი სიახე, მეტი ახალი სახეები. და პრემიერმაც არ გამორიცხა, ვთქვათ, სამთავრობო ცვლილებები უფრო მეტი მასშტაბით. თქვენ როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა, ვთქვათ, გადახალისება გაძლიერებისთვის კარგი? სამინისტროების კუთხით გულისხმობ. კი ბატონო. აკაც ზოგჯერ ჩვენ ძალიან გვეჩქარება ხოლმე, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ სწორი იყო ბატონი ირაკლის გადაწყვეტილება. მე მას ძალიან პატივცემ და აკაც მომეცემა საშუალება და გამოვიყენებ ამ საშუალებას, მადლობა გადავუხადო მას იმ დაწეული სამუშაოსათვის, ის წარმატებები რაც მე ჩამოთვალე სწორედ მისი პრემიერობის პერიოდში იყო და ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიღებული იქნა სწორედ მისი ხელმძღვანელობით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სიახლეს არ უნდა გვეშინოდეს და პრემიერმაც სწორედ ეს აჩვენა, რომ თუნდაც ასეთი მაღალი პოლიტიკური თანამდებობიდან წასვლა არ არის კატასტროფა და პირიქით ეს არის ნორმალური პროცესი იმ პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, სადაც დღეს ჩვენ ვართ. ასევე ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება იყო, როდესაც პრემიერი გახდა ბატონი გიორგი კვირიკაშვილი და ეს სწორედ მან დაადასტურა პირველივე დღესვე პარლამენტში მისი ასე ვთქვათ სიახლე იყო, მისი პოლიტიკური განცხადებები, პოლიტიკური ხედვები და ახალი პოლიტიკური ასე ვთქვათ შეთავაზებები მრავალმხრივი, ეს იყო როგორც საკუთარ გუნდში, ასევე ოპოზიციის, როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციის მიმართ და ეს ჭირდება სწორედაც არა მხოლოდ პოლიტიკურ მოთამაშებს, არამედ საზოგადოებასაც. ჩვენ სიახლეს არ უნდა გვეშინოდეს, ყველა სიახლე უნდა ემსახურებოდეს ქვეყნის წარმატებას და მე ვფიქრობ ის ღელვარებას თითქოს საზოგადოებაში რომ იმ დღეს უნდა მომხდარიყო ასე ვთქვათ მინისტრების ცვლა, რა თქმა უნდა ეს არასწორი იყო, ჯერ ერთი ის უნდა შეეცვალა, როცა პრემიერი არ იყო ვთქვათ არჩეული პარლამენტის მხრიდან, ეს არის პრემიერის პრეროგატივა და ვფიქრობ მას სწორად თქვა რომ მას უნდა ქონდეს დრო რომ პრემიერობის გადასახედიდან შეაფასოს საკუთარი გუნდის წევრები და რა თქმა უნდა მე ვფიქრობ იმ სიახლებს და იმ ახალ განაცხადებს, თქვათ, რომელი მინისტრიც ვერ მოერგება და ვერ ჩაჯდება იმ ახალ პოლიტიკურ რიტმში, რა თქმა უნდა შეიძლება ამ კუთხეს გარკვეული ცვლილებები იყოს და ალბათ უნდა იყოს კიდეც და არა მხოლოდ მინისტრებში, არამედ თვითონ ასე ვთქვათ არასამთავრობო პოლიტიკურ გუნდშიც, იცით რომ სიახლეებია და გარკვეულად აქტივობები რეგიონებშიც
ათეობრივ რეგიონებშიც პოლიტიკურ გუნდთა პარტიასთან დაკავშირებით არის, რა თქმა უნდა, და ესაც არის აბსოლუტურად სწორი დროული, მე ვფიქრობ ცოტა დაგვიანებულიც, მაგრამ ჩავთვალოთ რომ არის დროული. ფიქრობ აქამდე ის რომ პარტია თავისი სტრუქტურით არ აკმაყოფილებდა იმ სტანდარტებს, რაც მართველი გუნდისათვის ამრიგად მნიშვნელოვანი იყო, მე ვფიქრობ ამან გარკვეულწილად მოქცა საშუალება, რომ იმ არენაზე შეგვეფასებინა თუნდაც ჩვენი ასე ვთქვათ გუნდის წევრები, თუ ვთქვათ ისინი ამდენად მზად იყვნენ იმ პოლიტიკური თამაშებისათვის, რაც გარკვეულწილად გამძაფრდება წინა საარჩევნოდ. ისე მე ვფიქრობ, როგორც პოლიტიკურ გუნდში, ასევე პარტიაშიც იქნება სიახლეები, მაგრამ ისევე ყველა სიახლე უნდა იყოს მხოლოდ მხოლოდ ორიენტირებული ქვეყნის წარმატებისათვის და წარმატება უნდა თვითონმა მოქალაქემ იგრძნოს. მე ველოდები პრემიერის ამ კუთხით შეფასებებს და გადაწყვეტილებებს და შემდეგ ამასთან დაკავშირებით პოლიტიკურ განცხადებებს არ მოგერიდები და მეცადები.